Ne specialura tam gadat semistuis, bat anu avtandil pirul reșit cu un kithaut, ra arisi sabtrebi romelit შეიძლება შეუქმნას Kutaisis მოსახლეობას ამ დინარემ დაფინანსურებულმა მდინარემ ფეკალური მასებით და საყოფაცხოვრებო ნარჩენებით. Მოგესალმებით, მადლობას მოგესალმებით მოწვევაშიც, მოგესალმებით ქვეყნის დამოუკიდებლებს. Ac ori problema ძირითადად რო დავა კონკრეტოდ ამ გავარტიროთ, ორი problema ძირითადად ეს არის ეკოლოგიური და არის სტიქიური ან წყალმოვარდნა. Წყალმოვარდნის პრობლემა გაიოლებულია იმით, რომ თვითონ ოღონდ კუთხის ზემოთ მას არა აქვს იმ ხელა წყალშემკრებია აუზი, რო თქვათ, ვერის დონე წყალი დაიტიოს ან მოკრებოს. Წყალშემკრებია აუზი, მისი საკმაოდ შეზღუდულია, მას არა აქვს მყინვარების და თოვლის კვება, ძირითადად გრუნტის წყლებით ეკვება, და ამით უარო ის ხშირად უკვე წელს მაგალითად ორი თვე დამშრალიც იყო. Თუმცა Kutaisis nalekebidan gaumdinare, icis Kutaisis, izati kokisperuli tsunami, am shemtkhovashi, ratkma unda, tsire tskhalshemkrebi, aunde sakmarizia imis, ro ugaskura aivsozna, gadmovides kalapotidan. Gadmosva kalapotidan, gadmosva khdeba randomimi adgelze, erti khdeba Bukhaydzis kochaze. Hidia, când s-a spus Hidia, marketit, când s-a spus Hidia, când s-a spus Hidia, când s-a spus Hidia, când s-a შეიძლება გადმოვიდეს და გადმოც ავტოკარხანაში ბეტონი. Რეალურად ოდესმე შეუქმნია ადგილობრივი მოსახლეობისთვის პრობლემები, თუმცა 13 ივნისი გვაქვს ოც და ძალიან ასე ვთქვათ, განგაშის ზარს ზრეკავს ხოლმე ეს თვითონ. Რა თქმა უნდა, რაც არ უნდა ნალექი მოვიდეს, ისეთ საფრთხეს რაც შექმნა ვერამ მისი წარმატება. ესეთი საფრთხე არ აქვს, იმიტომ რომ მას არ აქვს ამის უნარი და ბაზარი აქვს. Წყალშემკრებია უნდა ბაზარი აქვს ამხელა. Tumca ca datorva da zarali, materialul zarali, smihene ma hogașe uleda, holotuis. Deci se gadmo sloa im tohteva dirita datro, buhajis kuča za hitanik, dirate skalga panu smile bi zalim da boze, ca su li da roca, ma stote bi da potrebi mu ak dinare si hteva še čahir gua mat gilis da it poreba, da telova skoro zruga, kot ჯავახიშვილის ქუჩიდან kuchidan autokarhnamde, da merec, am telemala ke teritoriul zău, care s-a usiat, am scenariebit, da, hebit. Ez, imi zbrali, ar o, mosahlo mi smira, ca o tonu, s-o rodda, na mosahlo mi smira, na prelicari, am așirat să o las cu rasiers. Ic, amioniu mi zda, azotului, na RTV, ce-a vrut de banu. Anu, organului, asum ca este ești, am ara, organului, romeli, italian, sa și și ieri, mi-am dat să-l mai gândesc. Ceaura e câteva, imi tirăm telies, Goris Helba, Mevelis cu Ceseni, practic o ațani, am vrut sclebi, e cădan, vina pe rogă scură și ceadis, da, am avut drus, mi-a rugat să uiți, ceadis, carcoul din rețele, canalizații sclebiți. Mă gram, ramde în acest centru snobiliari, este ali arcoiba, fara naivat, masra, că scli sistema, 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 absolut, da, da. Calbut, NATO s-a numit, gata, uite, șemdechic, uite, mă gram, s-a numit, concret, uite, fost la ghisul, uite, homorgonie, tai calbut, în mărzana, televizor și vreau să-ți spun, araris video pe ceartă și rom, araris este holod, asta cred că au rubis problema, dar zogă de trogor, pic rog, te-ai tăcut, când vizi rozalien activ, uite, am să achet, să mene, uite, mă gram. Randemii arunda gamos, cer gamos, pentru că tu argamos, pentru că s-a achet, că e spari, mă gram. Randemii arunda gamos, oro, s-a romelin taurul, bați arunda, e costu, ca grzel, da, zilita de problema, anu, o să fleubam, tu, i se vei fara, da, ara, i knebe, da, usrul lebeli, perpentul mobile, mudumivat, mă comentirisa. Ame arvici să tot amas rogur unde ești los, să ha, dar itrăba home la paragi cultura ze zogadat, nu ratme unde ești nici melovania. Magram არის ნაჩვენების მართვის კოდექსი, რომელიც 2015 წლის 15 იანვრიდან შევიდა ძალაში და ეს საჯარიმო სანქციებს ითვალისწინებს, თუ კი ამის მონიტორინგი საშუალებას. Ამერი ხალხო კაც რა ვთქვი, რომ გამიგზელა სიტყვა, მაგრამ მე თუ მკითხავ, აი, მხოლოდ ერთადერთი რაც აწესრიგებს ხოლმე პრობლემას საფუძვლიანად, რა თქმა უნდა, განათლებასთან ერთად ეს არის ჯარიმა, რა სამწუხაროდ სხვა, ხო, სხვანაირად არ ხდება ხოლმე. ეხლა დაუბრუნდეთ იმ კითხვას, ხალხო ნატო, როგორც თქვენ, როგორც საკრებულოს წევრმა და ჯავახიშვილის ქუჩის მაჟორიტარმა, რამდენად აქცისი ამ დინერის შესახებ დააყენეთ საკრებულოში. Რა ეტაპზეა ახლა ეს საქმე? მოგესალმებით, მე ვესალმები პირველი არხის მაყურებელს. Დიდი მადლობა მოწვევისათვის და დიდი მადლობა განსაკუთრებით იმისათვის, რომ რეგიონალური პრობლემები წამოიწია წინ და ეს პრობლემა, რომელზეც ახლა ჩვენ აქ საუბრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არ არის მარტო იმ მაჟორიტარული ოლქისთვის, რომელსაც მე წარმოვადგენ, არის მთლიანად ქუთაისისთვის, ვინაიდან როდესაც კადრები თქვენ აჩვენეთ, იქ კადრებში ძალიან კარგად ჩანდა ფაქტიურად კალაპოც არ აქვს ჯებირები, ანუ იმდენად ჩაქცეულია ეს არის
ქალაქის ცენტრი, ეს არ არის ქალაქის გარეუბანი, ქალაქის ცენტრია ამ დინარეს ორივე მხარეს აღმაგრები კორპუსები და მის ირგვლივ 30,000 ადამიანი ცხოვრობს. მე ვამბობ მხოლოდ ჩემ სამაჟორიტარაუბანში. ამის შემდეგ გრძელდება ავტოქარხის სამაჟორიტარაუბანი, იქაც ეს ასევე ხალხმრავალი დასახლება და ბუნებრივია ეს პრობლემა არის მოუწესრიგებელი კალაპოტი. Როგორც ბატონმა აღნიშნა ახლა პრობლემა კიდევ ქალაქის მოსახლეობის ესე ტერიტორიის 20% კანალიზაცია არ ქონდა იმ დასახლებებს, რომელზეც ახლა საუბრობდი გორას, ახლა ხდება მისი მოწესრიგება. ფაქტიურად ფეკალური მასები, აი ღვარსადენებზე იყო ეს შეერთებული და ჩაედინებოდა ამ დინარეში. როდესაც ჩაედინებოდა ამ დინარეში, შესაბამისად ზაფხულში როდესაც ჩრებოდა და მეჩხერი ხდებოდა, შემდეგ მრავლდებოდა ქვეწარმავლები და მე ბევრი განცხადება მქონდა ასეთი ჩემს გასაგებია, აი თქვენს მიერ დაყენებული კონკრეტული პრობლემაზე მოკლედ რო გველაპარაკოთ, თვითონ საკრებულოში ეს არის საინტერესო პრობლემა თავისთავად სტადია. აი რისი მოგვარება, როგორ ან რა ინიციატივა იყო? დიახ, აი ჩვენ დავაყენეთ მე პირადად საკითხი, რომ მოწესრიგებულიყო მდინარის კალაპოტი, რათა შემდეგ რა ხო პრევენციაც იქნება იქ, როდესაც აღარ იქნება დაბინძურებული და გაკეთება, ამას შემდეგ აღარ დააბინძურებს. 18 აგვისტოს ქალაქუთაისის საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება და მოწონებულ წინადადებათა ნუსხაში შეიტანა. ანუ ჩვენ საკრებულოს რაც გვევალებოდა ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთეთ. ამის შემდეგ უკვე მერიას ადგილობრივს უნდა გაეთვალისწინებია 2015 წლის ბიუჯეტში, რათა მომხდარიყო ამ პრობლემის მოგვარება, პროექტის გაკეთება, შემდეგ რეაბილიტაცია. თუმცა 2015 წელს მან ასახვა ვერ პოვა 15 წლის. აი მოდით ამასთან დაკავშირებით თვითონ მერის მოადგილეს ვკითხოთ და რამდენადაც ვიცით, ბატონი ნოდარი ახლა სატელეფონო ხაზია და პირდაპირ შეგვიძლია დაუსვას მას კითხვა. ბატონო ნოდარი, თქვენ გესმით ჩემი? ბატონო ნოდარი, ხედავთ და გესმით ჩვენი? Skype-ით ხართ შემოსული, რამდენადაც მეხვდები. ბატონო, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას და ქალბატონი ნატო ბრძანებს რომ საკრებულოს მხრიდან პრაქტიკულად ყველაფერი გაკეთებული იყო, მოწონებული იყო ეს წინადადება და 2015 წელსი უნდა მუნიციპალურ ბიუჯეტში, ქუთაისის ბიუჯეტში უნდა ასახულიყო ეს როგორც ერთ-ერთი პრიორიტეტული პროექტი. მოხდა თუ არა ასახო და თუ არა რატომ? თუ შეიძლება. Ну, მოწონებული იქნა, რა თქმა უნდა, მოწონებული იქნა ჯამში 40 მილიონის წინადადებები. აქედან მხოლოდ 15 მილიონი ლარის ასახვა მოხდა ბიუჯეტში. ეს არის შესაძლოა იმის რომ ოღასკურამ ვერ მიიღო პრიორიტეტი. თავეთანხმები ბატონ ავთოს აუცილებლად იმაში რომ ოღასკურა არ წარმოადგენს კატასტროფულ საფრთხეს ქუთაისისთვის, არა აქვს მხოლოდ წყალშემკრები აუძირო პირველი რიგის პრიორიტეტად დაგვაყენებინა ოღასკურა, თუმცა წელს ჩვენ მოვიძიეთ ასევე გასათვალისწინებელი იყო რამდენიმე პირობაც. რამი მართულებით უნდა წავიდეს მშენებლობა ოღასკურას კალაპოტისთვის. წელს ჩვენ მოვიწვიეთ ნაპირ დაცვის სამართველოს თანამშრომლები ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროდან, სამი კვირაა გასული დაახლოებით, მივიღებთ დასკვნას, რა უნდა გაკეთდეს ოღასკურას. შეიძლება იქ გაკეთდეს დახურული გამავალი ღვარსადენები, უნდა გაკეთდეს ღია ღვარსადენები, თუ რა იქნება ამას ჩვენ უნახავთ მას შემდეგ, რაც დასკვნას მიიღებს სამინისტროდან, ხოლო ამის შემდეგ შეგვეძლება ჩვენ თქმა იმისი, შეძლებს ქალაქი ამას სახელმწიფოს მიმართავთ რას ვიდამ თოღასურასთან დაკავშირებით. გასაგებია მე. კი, აი ამასთან დაკავშირებით ჩვენ ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც ვლაპარაკეთ. დავასრულებ, მე როდესაც 2015 წლის ბიუჯეტში ასახვა ვერ ყოვა, ამის შემდეგ 2500 ადგილობრივი მოსახლის ხელმოწერა, იქ ამ კალაპოტის მიმდებარედ განთავსებული არის 13, 15, 17 საბავშვო ბაღი, ასევე არის 35, 23 სკოლა და ერთი კერძო სკოლა. ყველა ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელების წერილობითი თხოვნა, რომ ზაფხულის პერიოდში, როდესაც ეს მდინარე შრება, უკვე ქვეწარმავლებით არის, ანტისანიტარია და ფაქტიურად სკოლებს ბავშვებს ეზოში ვერ უშვებენ და მოსახლეობა შეწუხებულია, რომ კორპუსებიდან ვერ გამოდიან. მე გადავგზავნე რეგიონალურ განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ყველა ეს მასალა ივნის, 1 ივნის და ასევე გარემოს დაცვის სამინისტროს და მინდა გითხრათ, რომ სწორედ დიდი მადლობა ორივე სამინისტროს გზების დეპარტამენტიდან უკვე სექტემბერში ჩამოსული იყვნენ ნაპირსამაგრ სამუშაოების სპეციალისტები ჩემთან ერთად და ბატონ ნოდართან ერთად, რომელიც ახლა გვესაუბრებოდა ჩართვით, გავიარეთ მთლიანი ეს ზოლი, მათაც თვითონაც შეიცხადეს ძალიან საგანგაშო მდგომარეობა იყო და მითხეს რომ დაიდება დასკვნა.
და ამის შემდეგ უკვე გადაწყდება თუ რა ტიპის პროექტი უნდა გაკეთდეს და მე დღესაც ვესაუბრე სამინისტროს წარმომადგენლებს და ჩვენ მოგვივიდა წერილი და მე პირადად ამოვიღე კიდე სადაც რეკომენდაციის სახით არის დადებული რომ განხილული იქნება 2016 წლის გეგმის შემუშავების დროს ეს არის ძალიან კარგი ვინაიდან პრობლემა ეს არ არის 1 წლის და 2 წლის არის 10 წლების პრობლემა და თუ ეს პრობლემა მოგვარდება ეს იქნება ძალიან კარგი ჩვენ ამ პრობლემას აუცილებლად მივაზენებთ თვალყურს, რადგან ჩვენი გადაცემის ფორმატი არის, რომ მონიტორინგის გარეშე არ ტოვებთ ამას, თუ მოსახლეობას იქ აწუხებს ადგილზე, ჩვენ აუცილებლად მიყვებით ხოლმე ამას. ნახოთ, რამდენად სამადლობელი არის მთავრობა, რომელსაც ახლა თქვენ გამოუცხადეთ მადლობა. ეს გამოჩნდება მხოლოდ შედეგების ნახვის შემდეგ, იმიტომ რომ ჩამოსვლა და შეცხადება ყველა შეგვიძლია ძალიან კარგად. მე ვიყავით რომლებიც საუბრობდნენ და არაკეთებდნენ, ჩვენ დავიწყეთ დაპირებით. ძალიან კარგი, ნახოთ, ნახოთ, აგერა ვართ ჩვენ ჩასაფრებულები. დიდი საინტერესო არის, მე შენ გინდოდა ხო დამატება. ბატონ ნოდარს მინდა ვკითხო, ეს გასაგებია რომ ეს ყველაფერი არის საუბარი იმასთან დაკავშირებით რომ ნაპირ სამაგრის სამუშაოები გაკეთეს, თუმცა ჩვენ ნახეთ რომ მართლა ძალიან რთული მდგომარეობა დინარის დაბინძურებასთან დაკავშირებით. რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება გაიწმინდეს ხოლმე მდინარე და ზოგადად მე როგორც ვიცი არსებობს გარკვეული კომისია რომელიც ამ ყველაფერს არეგულირებს და რაიმე მონიტორინგის საშუალებები თუ არსებობს იმისათვის რომ მოსახლეობამ აღარ დააბინძუროს ეს ადგილები. რა შეიძლება ვთქვათ მდინარის გაწმენდაზე? მდინარე საკმაოდ მიუდგომელია, თქვენს კადრებში ჩანდა რომ იქ საკმაოდ დიდი რაოდენობით ავტომანქანის სადგომები და ხეები, მცენარეებია, ამიტომ მისი გაწმენდა ყოველდღიურად ან ყოველკვირეულად თითქმის შეუძლებელია. შარშან გაიწმინდა ეს მდინარე და თითქმის გასუფთავდა, თუმცა დაახლოებით ალბათ ორი კვირა იყო საჭირო, რომ ზუსტად ისევ იმ მდგომარეობაში მოსულიყო, რაც ახლა თქვენ გადაიღეთ კალაპოტის დაღმოების მიზნით გავწმინდა შარშან ეს მდინარე, რომ იგივე მდგომარეობა არ მიგვეღო, რაც შარშან მივიღეთ, თუმცა წელს უცვალოდ ეგეთი წვიმები არ ქონია. ჩეხება რა უნდა ვქნათ, არ ვიცი, ალბათ იმ ქალბატონის კომენტარი იყო ყველაზე სწორი, რომელიც პირველად დაიწყეთ ეს გადაცემა, სადაც მოსახლეობა თვითონ უნდა მიხვდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს მდინარე მოფარებულია თვალისგან და ასე გამოსაჩენ ადგილზე არ არის ბატონო, და ხომ არ გეჩვენებათ, ჩვენ ახლა ეს ცოტა დრო დაგვჭირდა, მაგრამ ერთი პატარა კითხვა კომენტარისავით ამაქ, ხომ არ გეჩვენებათ, რომ ეს ასე ვთქვათ ესეთი ფორმულირება, რომ ალბათ მოსახლეობა თვითონ უნდა მიხვდეს, ალბათ ვთქვათ ადამიანებმა უნდა გააკეთონ. კი, ყველა ვიცით, რომ მოსახლეობა უნდა მიხვდეს, კი, ყველა ვიცით, რომ გარემოს დაცვითი განათლება და ცნობიერება უნდა ამაღლდეს, მაგრამ ამ ყოველდღიურობის ფონზე ჩვენ გვაქვს ის პრობლემები, რაც გვაქვს. ან საკრებულო ვთქვათ, ან მერი აიღებ კონკრეტულ ღონისძიებებს, კონკრეტულ ოღონდ თანმიმდევრული რამე პროექტი თუ არსებობს მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების შესახებ. რაიმე თუ არის, იმიტომ რომ რაც არ უნდა ახლა გააკეთოთ, კი ბატონო, კალაპოტები მოწესრიგდა და ჯებირები მოწესრიგდა, ეს ერთი მხარეა, მაგრამ სიბინძურეს არაფერი არ უშველის, ხო? და ვთქვათ ეს ლაპარაკი, რომ ისიც უნდა გააცნობიერონ, უნდა თან ჩვენ და ისინი, აი მე მგონი ჩვენ ეს გადაცემა არ გვეყოფა იმისთვის რა მიმდინარეობს. მე მგონი რომ თქვენ დამპირდეთ, რომ გარემოს დაცვითი ასე ვთქვათ განათლება და ცნობიერების აწევის აქტიური პროექტები, მერის მხარდაჭერით იქნება თუ ვთქვათ სხვა კერძო ფონდების მხარდაჭერით, გააქტიურდება ქუთაისში. აი ამისკენ გიგიჟებთ. საქართველოს შეგიძლიათ ვთქვათ, რომ ყველაზე გააქტიურებულია ქუთაისში, იმიტომ რომ ორი პროექტი მიმდინარეობს საკმაოდ სერიოზული, რომელიც პირდაპირ ეხება მოსახლეობის ძლების ამაღლებას. ძალიან დიდი მადლობა და იმედი დავიტოვოთ, რომ ამას კონკრეტული შედეგები იქნება და ცოტა ხანში ის ნაგავია, რაც გარშემო გვაქვს, აღარ იქნება. ანუ საკრებულო თურით ვაკეთებ, მე შეიძლება ვთქვათ, რომ მე პირადად როგორც მაჟორიტარმა ორი დასუფთავების აქცია ჩავატარე ჩემს. მოდით შევთანხმდეთ, რომ ორი დასუფთავების აქცია არ ყოფნის. მუდმივი უნდა იყოს და ესეთი პერმანენტული, კი ბატონო, ეს უბრალოდ რეკომენდაცია. ეს ხო, რა თქმა უნდა, და თავისთავად ახლა ადგილობრივი მოსახლეობას გამოვიდეთ, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ როდესაც ჩვენია, ჩვენ მას უფთავებთ და თავისთავად გაუფრთხილდებით, მაგრამ ბატონმა ნოდარმა რაც ბრძანა, რაც არ უნდა დაასუფთავო, იმდენად მოუწესრიგებელია კალაპოტი და იმდენად ერთმა წვიმამ შეიძლება ისე ჩაშალოს ისე ის ჯებირები რომ არ აქვს, რომ ფაქტურად იგივე მდგომარეობაშია. ბუნკერები არის ახლომახლოს. ა ბუნკერები არის, მაგრამ ძირითადად როგორც გითხარით, ეხლა ძალიან ისეთი ახლოს არის ეს ქალაქზე, ეხლა ამას ვერ აკონტროლებ, იმიტომ ნებისმიერმა გამვლელმა შეიძლება. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი ბოდი შეაქუნდა ჩავჭრა ჩვენი საინტერესო საუბარი, იმიტომ რომ პროდიუსერი მადლობინებს, რომ დრო სრულიად დაგჭირდა. ბატონ ნოდარს მინდა რომ დიდი მადლობა ვუთხრა ჩართვაზე ჩვენთან ერთად იყო, ჩვენ სტუმრებსაც, გაბატონ ნატოს.